მზდარავო ბიჭები, მე ვარ კახა გეიმერი, მე დღეს თქვენ გასწავლით თუ როგორ განვაწეროთ ბანდიკამი და როგორ დავკრიკოთ ის სრულად. აი მის სამივეს ლინკი იქნება აღწერაში და პირველ რიგში გადმოვწეროთ ბანდიკამი, დოუნლოად ბანდიკამ. ბანდიკამი გადმოწერილი მოხდა, ამიტომ გამოვალ, არ გავხსნით და შემდეგ გადმოვწეროთ ვინ ვარ, აუცილებელია რომ გაგვიხსნას ჩვენი პაპკა, ესე იგი ბანდიკამი და რომ დავკრიკოთ ის, აუცილებელია განმოვწეროთ ვინ ვარ, არც ის ვიდეოში არ არის ნაჩვენები და ამიტომ მე განახებთ. აგე რა, აქტივატორ Windows 1, განმოვწერთ აი ამას, შემდეგ როცა ამას განვწერთ და დაყერებ ესეთი წიგნი და გავაინსტალირებ და ესეთი იქნება ესეთი. აი აქ. ესე. შემდეგ გადმოვწეროთ მეგა. Download აი აგერ, download, როცა გამოიწერება ისეთი იქნება, აი ესე. ვაჭერთ აი ამას, ასე. აი ამას და თავიდან განახებთ, აი ამას აი. ესე. ვაჭერთ ამას ასე. შემდეგ Bandicam, კიდე აქ Bandicam მეორე. Yes. ჩავკეცავ აღარ ვკრიკებ, აი აგერ ხსნის უკვე. მივცემთ აქ ორი ენა არის, ჩემთან ორი ენაა, თქვენთან შეიძლება ბევრი იყოს. ბევრი იყოს ძალიან. ვაჭერთ OK-ს. აქ ამ ტიჩკას არ გავაკეთებთ, არ მოვნიშნავთ, იმიტომ რომ აღარ დაინსტალირდება ის. აღარ დაინსტალირდება, მე next, ჩვეულებრივად next, აქ ბრაუზერი, რა ბრაუზერშიაც გინდათ შეაგდებთ, გინდათ D დისკზე, გინდათ C დისკზე. მივცემთ installs, ამოაგდებს ოთხკუთხედ ფანჯარას, წავა, ჩაიწერება და შემდეგ გამოაგდებს ოთხკუთხედ ფანჯარას, რომელსაც იქნება ნაჩვენები ისა რა ქვია, ძახილის ნიშანი და დაბლა OK. მიცემთ OK-ს და ვსიო, თქვენი ბანდიკამი იქნება დაკრიკული. აი აქ, ნახეთ? ჩვეულებრივად, აი ასე. აი ბანდიკამი. თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ და რა ვიცი.